პროექტის ახალგაზრდები მშვიდობისთვის სამხრეთ კავკასიაში, ფარგლებში, ზუგდიდის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეხვედრა გაიმართა თემაზე ახალგაზრდების როლი და ჩართულობა მშვიდობის მშენებლობის პროცესში. შეხვედრის განმავლობაში საუბარი იყო ხედვებზე, რომელიც მნიშვნელოვანია სამშვიდობო პროცესებთან მიმართებაში. ორგანიზატორების განცხადებით, მნიშვნელოვანია სამოქალაქო სექტორის როლი ქართულ-აფხაზური საზოგადოების ნდობის გასაღრმავებლად. არასამთავრობო სექტორს შეუძლია გაუხმაურებლად გარკვეული პიარის გარეშე, გარკვეული რეზონანსის გარეშე შეძლოს განახორციელოს ისეთი ღონისძიებები, რომლებიც ქართულ და აფხაზურ საზოგადოებას ნდობას გაუჩენს ერთმანეთთან და ამ ნდობის საფუძველზე ხელს შეუწყობს სამშვიდობო პროცესის განვითარებას. ამგვარი პროექტების განხორციელება შესაძლებელია დღეს არასამთავრობო სფეროში სახელმწიფოებრივი სტრუქტურების დახმარებით. პროექტის ერთ-ერთი მთავარი მიზანია ახალგაზრდები ჩართულობა სამშვიდობო პროექტებში და მიღებული რეკომენდაციების ხელისუფლებისთვის მიწოდება. სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ზუგდიდში მუშაობს, ქმედითად მუშაობს, საკმაოდ ძლიერ ძალას წარმოადგენს სწორედ დიალოგის რეჟიმში და ჩვენ უნდა ვიყოთ ერთგვარად ადამიანები, რომლებიც დავიწყებთ პირველები იმ საქმის, ანუ გაგრძელებას, რომელსაც წლების განმავლობაში სამოქალაქო საზოგადოება ასე ვთქვათ ახდენდა სწორედ ნდობის აღდგენის საკითხზე მიმართულ ღონისძიებების ასე ვთქვათ გასაგრძელებლად. მიზანი სწორედ ეს არის, რომ ჩავრთოთ ადამიანები, განსაკუთრებით ახალგაზრდები სამშვიდობო პროექტებში და მოვახდინოთ ამ იდეების და რეკომენდაციების სახელმწიფო სტრუქტურებისათვის მიწოდება. დღევანდელ შეხვედრას ზუგდიდში მომუშავე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სამშვიდობო პროცესში ჩართული ექსპერტები მონაწილეობდნენ.